საღამოში და ვის შემოძიფასება როგორ ახათ? როგორ გიკითხოთ? მე უკეთვარ. ესე იგი, დღეს გარეთ ვიყავი 1-2 საათი მაინც გარეთ გასული. საქმეზეც ვიყავი. ჩხინი რომ მქონდა მომწყდარი. იმის გავიკეთე. ნახეთეშია. დავიც მოგდე მე მომწვას. რაღაც გამიკეთა იმ გოგომ და გამიმაგრა და არ მომიჭრია არც არაფერი. რატომ მოვედი ახლა? ჯერ კი ყოველ რამდენი ვიდეოც ჩაწერე, მგონი 2 მაგის მე. კი, იმას ხენი მადლობა, მაგრამ კიდე მინდა ყველას ძალიან დიდი უფლესი მადლობა გადაგეხადოთ. მაგრამ უფრო აი იმისთვისაც მოვედი, რომ 1-2 კომენტარი დაიწერა, რომელიც ერთი წავშალი და რატო წავშალი, ისე რომ არ დავსკრინე, მე თქვი მინდოდა დამესკრინა, მაგრამ ერთი დავსკრინე და დავბლოკე მე, იმიტომ რომ როგორც ადამიანი მსგავს დაგიწერს. არ ვიცი, ერთი იყო კიდე ისეთი, რომ აი რატო წყინსო ყველაფერიო, რომ ანუ შენო დაჟეო მასწავლებელი თუ რამეს იტყვისო, ისიც კი იმასაც კი აქ ამბობდა, აქ ყვებიო და რავი რაღაცაები და არ მახსოვს რას გულისხმობს ეს ადამიანი, მაგრამ თუ რამე ჩემი მხრიდან იქნება, როგორ გითხრათ, მასწავლებლის მიმართ ცუდი, მსგავსი მე არ გამიჟღერები ან რაღაცა რო ვინმე თქვას, გამორიცხულია, იმიტომ რომ სულ ვაქებ და კარგის მეტი ჯერჯერობით არაფერი არ მიჩქე, იმიტომ რომ არ მაქვს ხალხო საქმე და რა გავაკეთო. ცოტა რაღაც ადამიანისგან წყინს, მაგას ვამ. და ამას უწოდებენ წუწუს. ხო, კიდევო, ყოველთვის ითხოვ რაღაცასო. მე არ მახსოვს ვინმეს რამე ვითხოვე, მით უმეტეს არ ვარ მე ის ადამიანი, რომ ვინმეს რამე ვთხოვ. გამორიცხულე. აქეთ რომ მეუბნებიან ხოლმე რომ რაღაცა, რომ დაგიდგებით ხარში, გოჩია მოგიდგებით, რომ ეს მინდა გაგიკეთო და ის მინდა, მაგაზეც ვარ სამბობ, აი რამდენი ხანია, ხო არ გინახიათ შენთან არაფერი, ეს იმიტომ არ გინახიათ, რომ იმდენი უარი ვთქვი. და თუ რამე იყო, ისიც თუ გინდა კითხეთ იმ ჩემს გამომგზავნებს, ვინც მე მიგზავნი და რამდენი ხვეწნის მერე იყო ჩემი თანხმობა. ასე რომ, არ ვიცი, მეტი მე რაკითხრათ თქვენ. აზრზე არა ვარ, უბრალოდ გინდათ ადამიანში ცუდი დაინახოთ და მაგიტომაც არის, რომ ხედავთ ალბათ. თორემ მე არასოდეს არავისგან არაფერი არ მითხოვია. მე ის ტიპი, დიახ, ტიპი ვარ, პიროვნება, რომელიც საკუთარ ახლობლებსაც კი, დედაჩემს, მამაჩემს, ჩემს დაძმას არავის არასოდეს არაფერს არ თხოვ. ბავშვობიდან მოყოლებული, აი გეტყვით, სადღაც ესე სკოლის დამთავრების დროით, ხო, აი იქიდან მოყოლებული, ყოველთვის ვცდილობ ჩემითვის ვიმუშაო. მანამდეც კი ვიმუშაობდი, რაც შეიძლებოდა, მაგრამ ჩემითვის ვიმუშაო და ჩემი თანხა მქონდეს. აგერ მოხრანი რო არის, არასოდეს დაჟინებული, რომ აი ხო არიან ცოლები, გინდა არ გინდა, გასვენება, ქორწილია, დაბადების დღეა, სადმე მედიან. მე იმდენი ვიცი გოგოები, რომ ქმრებს ვალებს დაადებენ ახალს ყოველ სადმე გასვლაზე, სულ ახალ-ახალი ეცვათ უნდა და ასე შემდეგ. მე მსგავს რაღაცებს არ ვაკეთებ, არასოდეს არ გამიკეთებია. ეს კი არა, რაც მინდა იმის თქმაც კი მერინდება, რაც საუცილებელია ჩემთვის. არ ვიცი თქვენ როგორ ხედავთ, მაგრამ მე მსგავს ადამიანებს, ვინც ჩემში რაღაც ისეც ხედავს, მინუს, აი ასეთებს, რასაც მიწერენ, ბრმებს უწოდებ და გინდა ეწყინოთ, გინდა არა, მე რო მიწერენ რა მე ან წყინს. თუმცა მართანი მითხრენ იმაც და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ნინი კვირიკესაც, გუშინ მომწერა, გამომხნევა იმდენი მომწერა, რომ დრო რო დამითხო თავისი ძვირფასი დრო, უხმესი მადლობა მინდა გადაუხადო. რაღაც სიტყვაც მე ჩავინიშნე, ზუსტად მომეწონა.
უნდა გამიჟღერებინა, მაგრამ ჰე, ხა დაიწყე მიმბაძველობაო და მაგითო გადავიფიქრე, თორემ გუშინას მინდოდა ეგ. ზუსტად ისეთია რა, რაც მე შემეხება. ესე იგი, ვიღაც მწერს ამაზე არ გამიხსნია სახელი. ნახეთ, გავადიდებ, ნუ. ამიცი ხა თქვენაკ როგორ წაიკითხავთ და გამოჩნდება თუ არა, მაგრამ მე წაგიკითხავთ აგერ, იცით რომ არ მოგატყუეთ. რატო გწყინს თათია, სულ უკმაყოფილო ხარ ყველასგან, რაღაცა სითხოვ. საჯარო აღარ გახადო შენი ოჯახის ამბები და არც გეწყინება. აბა ვიდეოს უყურე რა ხასიათზე ხარ და როგორ ლაპარაკობ. ისინი ძალიან დიდი ბოდიში რომ მე თურმე თამაში არ შემიგე. ეს არის ჩემი ოჯახური ვიდეო, სადაც რაც ხდება ხოლმე. აი სულ ცოტა რაღაცას რო უყურეთ. არაფერი არ იცის ხალხმა იმდენი ჩემზე. აი რასაც მაგალითად ხო აქვს ზებს ოჯახური ვლოგები და იციან. მთლიანად ყველაფერს რო აშუქებენ. ეგეთი არ არის ჩემი არხი, თუმცა უსამართლობა ყველას წინს, მე ესე ვფიქრობ და ესე მიმაჩნია სწორად. ასე უნდა იყოს, რა ვიცი. მე უსამართლობა წინს, რა თქმა უნდა. ვის გამომვითხოვე, არ ვიცი, იქნებ დამიწერო. ან რა ვიცი, როგორღაც მოახციოს შენა სიტყვა ჩემამდე კიდე. მე არ მახსოვს ვინმეს რომ რამე ვთხოვ. არა. არ მახსოვს. ადამიანი იმის გამო რომ მე უარი ვუთხარი. დახმარების ხელს რომ მიწუდი და მაგის გამო არ მელაპარაკება ხალხ. მე დიდი რა გითხრა. ხო, ოჯახური ბლოგებია. როცა რა ხასიათზე ვარ, იმ ხასიათს უყურებთ. ვისაც არ მოსწონს, არ მიყურებს, მაგრამ რა ვიცი, მსგავს ვიდეოებს კი აქ ნახვები, ჩემსაც მაგალითად მე რო უყურე და გადავხედე. ზოგს სიამოვნე. იმიტომ უყურებს უფრო. ზოგს ჩემზე შესტკივა გული, ჩემს ოჯახზე, მაგიტომ უყურებს. მაგრამ ზოგი უფრო მეტად იმიტომ, რომ აი მაგალითად შენაირები გამომიჩნდე და ესიამოვნოთ რამე ცუდი. მაგალითად ჩემი ცხოვრებიდან რომ ნახონ, გაიგო. აი ამიტომ ტოქსიკურობაზე. არა, მე შეიძლება ვთვლი ჩემ თავს ტოქსიკურად, მაგრამ დანარჩენი სხვა ყველაფერი იყო ტყუილი. პასუხიც დაგიწერეს იქ, მარტო მე არ დაგიწერია მანდ პასუხი, სხვამაც გაქცა, ვისიც გაინტერესებდა. ხო და რა ვიცი ხალხო, რა გითხრათ. ცუდად რო ვიყავი, რაღაც რაღაცები ირკვევა ხალხო და ველოდები. კარგად გამირკვევენ და ეტყვიან ზუსტად. ასე რომ არ მესმის იმ ადამიანების. აი, ვისაც მაგალითად მსგავსი კარგი ოჯახური ურთიერთობები შურდეს, სილობდეს რაღაცას, ცუდს, არ მესმის ეგეთი ადამიანები. რატომ ვერ გამიგია? მოგლედ. მეტი, აი ამის სხვა მინდოდა მეტი არაფრის. გამაბრაზა ამ კომენტარმა. სხვა სხვის საქმეში ბრძენია მართალია. იმიტომ რომ როდესაც ადამიანი შენ თვითონ ვერ გრძნობ და შენ თვითონ არ გადაგაკ, არც გადაგიტანია, არც მაგალითად ცხოვრობ ისე როგორც ის სხვა, ძალიან ადვილია ელაპარაკო, რომ აი რა გაკ შენ საწუწუნე. და როცა უსურებ ადამიანს, რომ მაშინ შენ იგივე განგაცდევინოს, ღმერთმა ყველაფერი არის წელა, მე და წეულა მაწყევარისა არისო. აი ხალხო, არ არის წეულა მაწყევარის. მე არ მიყვარს წეულა, თუმცა როცა ადამიანი უსამართლოდ განგსჯის,
ბრაზდები და ვამბობ, მაშინ გამოიარე იგივე. ნახოთ ერთი შენ როგორ გაიგე მერე. იმდენი რამე მოხდა ხალხო და იმდენი რაღაცა გამოიარე მე. ადამიან ჩემს ადგილზე იქნებოდა ბოროტი. ბოროტზე ბოროტი. არასოდეს არც კარგ სიტყვა და არც კარგ გაუკეთებდა ვინმეს. არ ვიცი, როცა ადამიანთან შეხება არ გაქვთ, არ იცნობთ, ძალიან ადვილია მაგაზე საუბარი. გინდა ცუცი, გინდა რასაც გინდა. აკე მაგალითად, მე ვიცი ხა. ტელეფონების ამბავი იყო. ეხა არ მინდა რომ ფილმე დავასახელო ან რაღაცა. მაგრამ ჩემია და მაგიტომ. მაგიტომ არის რომ ლახან ჩემია, არ იტყვიან ისე რომ აი შენ როგორ, მაგრამ ვერც მიხდებით რამე ვიზე მაქვს ლაპარაკი. უბრალოდ ძალიან ჩემებია და მაგიტომაც მაქვს უფლება რომ რაღაცა. ისე იგი, ცოლ-ქმარს ხო აქვს ტელეფონები? მე მაგალითად დაბლოკილი მაქვს ორივე ტელეფონი, მაგრამ ბავშვებმა იციან გახსნა ბავშვების ხელიდან, მაგალითად როუტოვები იმესთან, ჩვეულებრივად ბავშვი გაუხსნის, რასაც უნდა გააკეთებ. მსგავსი სიტუაცია იყო ზუსტად ცოლ-ქმარს. ტელეფონებთან სხვებს ჰქონდათ შეხება და ეგრე დაუნგრიეს ოჯახი. მაგრამ კარგი ქნა იმ გოგომ რომ არ გაჩერდა. კარგი ქნა რომ არ შეარჩინა არავის რომ თავისი სახელი ამოესვარათ ლახში. ლახში თუ რასაც იტყვია. და მივიდნენ პირდაპირ იმათთან. ვინც მსგავსი გააკეთა ხალხო. ტელეფონში გინდა მერე წაშალე შენი ნაწერი, გინდა რაც გინდა გააკეთე. არის რაღაც ადგილი, სადაც ინახება ყველაფერი. ასე რომ ცუდის მსურველები და ცუდის გამკეთებლები ყველგან არიან. ას მოვაყოლე ხა ეგ რაღაცას მოვაყოლე. რაღაცას მოვაყოლე ხალხო და მოვიწყო. გავნები უდი ხა უცებ იმაზე, მაგიტომ მინდოდა რომ უცებ მოვარდი, ლობიო გავაკეთე. ცალკე ლობიო გადავინახე ლობიანებისთვის და ეხა რაც დავსვარე აგერ მიყრია, უნდა გავრეცხო. კიდე რა მაგას აკეთებ. დასაცმელები ჩავალაგე, მაგრამ რა გინდა. კაი, არის დაკეცილი და ალაგია, მაგრამ ზამთარი, ზაფხული მაინც ესე უნდა ამოყარო, მოძებნო, აიკები მაგალითად ისე და იმიტომ რომ უკვე აღარ მახსოვს ხოლმე. ერთი დღე მინდა მხოლოდ ანსაცილებზე რომ აი ზაფხულის გამოვიტანო, ზამთრისები შევინახო, მერე რაც ამჭირდება გადავყარო რაღაც რაღაცები რომ მაგითომ გასწორებული მისწორებული მოსწორებულები რა მოკლედ რაღაცები უნდა გადავყარო, ძალიან ბევრი უნდა გადავყარო. მენანება ხოლმე, მაგრამ გადაყლას ვეძახი იმას ლიკას გავატან და თუ ვინმეს უნდა მერე აარჩევე. სულ ეგრე ვაკეთებ. თუ რამე ჩემს დასაც, მაგრამ ჩემს არ უყვარდ მოკლე და რაღაცები და მე მოკლეები მაქვს უფრო იმდენ მოკლეებს ხმარობდი, ვეტანებდი სულ. შავლები კიდე მე სულ ანუ ვაფიჭებ ხოლმე, ვაფიჭებ რა, სულ რეცხვისას იხევა და ეგ არის. ხო და შავლებს ვერ იმაშვიებს ფეხჩუბნის ხვეს, იმიტომ რომ ეს ჭირდება. მოკლედ ეს ჩემო ძვირფასია. ამით დამიწერეთ. თქვენ ვინმეს რამე, ვინმეზე თუ რამე მითხოვი, აგეთხო ხართ? ყველა ვინც მე მიყურებთ, თუ ვინმეზე მე რამე მითხოვია, დამიწერეთ ძალიან გთხოვთ და შემახსენეთ რომ კი შენ ეს მითხოვე მე და როგორ არ გახსოვს, არ მახსოვს. ერთხელ მითხოვე მამაჩემს, ორი ლარი მინდა მეთქი. ხო და ფულის გაფორტავება რომ ეზარებოდა და უარი მითხრა.
ისე მეწყინა, ისე მეწყინა, მაგის მე აქეთ მთხოვდნენ ფულს. იმიტომ რომ მე არ დამისვენია, სულ, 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 სულ მუშაობდი, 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 სულ მქონდა ჩემი. ასე იყო. ასე იქნება. ამდაც ახლა წამომეზრდება და კიდე რამეს დავიწყებ და შეზამავ და სულ სახში ხარ ვიჭრები. და მე იქნება. ესე და ამგვარი ძვირფასები ის იყო და ეს სულ ისეთ მაინც მინდოდა. თუ თავი მოგაფესე ძალიან დიდი ბუდიში. ვისაც რომ ამბობთ რომ წუწუნებო და მე ვერ ხედავ ჩემს წუწუნს ვერსად. თუ კომენტარს განვიხილავ ხალხო ეგ არ არის წუწუნი, შენ რომ დაწერ ადამიანი კომენტარს პასუხის მიღებაც უნდა შეგეძლოს. როგორც მე ვიღებ მაგალითად შენ კომენტარს, შენც შენი პასუხი უნდა მიიღო ჩემგან. ასე რომ მაშინ ესე არც ხელები და ენაზე უნდა მოგვეფხანოს, რომ ესე უცებ დაუწეროთ ვიღაცას. ვირატო წენსში. ყველა წუკუში მოსმენდი ჟანას. შოთინდე ვიდეო იყო არ მახსოვს, მაგრამ მართალია ის ხალი, ის გოგო. მართალია, იმიტომ რომ თითქმის მგონი ერთასაკის ვადმე და ჟანა არ მახსოვს უსტად, მაგრამ მე 99-იანი ვარ, მინი 99-იანია მგონი. და ჟანა 99-იანი უნდა იყოს. არ მახსოვს უსტად, მაგრამ მგონი ერთასაკისებია. ასაკისებია. ყველასო, რასაც იტყვით უკან დაგიბრუნდებათ თქვენ და მართალია ხალხო ეგ. დაკვირვებული ვარ მაგას. ამიტომაც არის რომ მე გადახედით ჩემს ვიდეოს, ვინმეზე ჭორავ, ვინმეზე ცუდი მითქვია. დაჟე იმათაც არ ვაყენებ შეურაცხყოფაზე, იმათზეც არ ვამბობ სულს. ვინც აი უარესესაც კი მიწერენ, გუშინ კიდე ხო დამიწერა ვიღაცამ რაღაც. ყველას ვსკრინავ და ეხა ის ერთი უნდა დამესკრინა, ის უარესი იყო, ამაზე უარესი იყო ეს. მოკლედ ეს უნდა შევძლო და არ უნდა მივაქცია ამებს ყურადღება, მაგრამ ადამიანი ვარ, აბოლოო ის ხო არ ვიქნები რობოტი. უბრალო რომ არ მივაქცია ყურადღება. სამი კონის დავსკრინე ძალიან მინდოდა. აქ არის. ხო მოკლედ ეხა დღეს ამ ყველაფერს ჩავამთავრებ მე. შეიძლება გვიან მაინც არ ვიცი როგორ ვიქნები იმის მიხედვით. სამცხარე მინდა გამოაცხადოს მთხოვა. გოდემაც ნახავენ თუ არა ტელეფონში და მეს მომვარდებიან და ითხოვენ მე. ყველაფერი მაგ უბრალოდ უნდა გამოაცხო მომინდომოდა ეგ არის. წავედი აბაზე. მე ახალი დავიბანე და გარეთ მერეთ ისინი დავკიდე. გუში ასაცილად. ხამე ალბათ პირველი სახელას. მოკლედ ცირფასი. წავედი. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ირაჩიც რომ წერთ ყველა და გინდა კომენტარებში უკმესი უკმესი მადლობა თითოეულ თქვენს. ძალიან მიხარი ხართ მართლა. მართლა ძალიან მჭირდებით ვინც ყავხართ. თუ გავიზდებით კიდევ უკეთესი. კიდევ უკეთესი. ძალიან ისეთი იმდენი ჩავარდნები მქონდა, ვუი ახლა ამასაც წუწუნს დაარქმევენ, მაგრამ მაშინ მსგავსების გამო ხმა უნდა მოიყო. აბარაზე ვილაპარაკო მეტი. მოკლედ, კარგი იყოს ეგრე ამ მომენტში. წავედი აბა, მივხედავ იმათაც. ადანას აკეთებს ხმაწოს. ხო, აი ესენი. ეს და ეს და დანარჩენი ვიცხება. აქეთ ახალი არა მაქვს საერთოდ, აი ეს მაქვს. ესეთ ჩემდანთილი მილოცავ და ლუგელაც ჩამოვიდა ეს ფასი. არ ვიცი იცით თუ არა ამ ლუგელას
წყლის ჩადოსნობაზე, რა ვიცი, ჩადოსნობა დავარქვა. რა ვიცი, ამბობენ რომ არის კალცის შემცველი და კალცის მაგივრადაც იღებენ. მაგრამ ბევრის მიღება არ შეიძლება. ბავშვებში სადღაც ჩაის კოზი არ ჯერ. დიდები სუფრის კოზით რომ სვამენ, ვიცი რა. მე არასდროს არ მიმიღია, სიმართლე გითხრათ, არ მიმიღია. მაგრამ ყველა სახისთვის კარგი. ძალიან ხშირად შეიძლება არ უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ყოველდღე რომ გამოვიყენა ეს სახე გადამეკერცლა ეს სახისგანი. გადაკეცილი მქონდა აი ასე მთლიანად. მაგრამ საპონთან ერთად ამას რომ გამოიყენო, აი როგორ გითხრათ ხალხო, თითქოს ეს კანს იღებს და ეს ახალი კანი გრჩება. ისეთი კაი რაღაცა ყოფილა. ვამბობდი ხოლმე რომ სახეს ხო ვიღებ. მე უმეტესად საპონსაც ვიყენებ ხოლმე, მაგრამ აი სულ თამაფამის მომცემ. სულ ვამბობდი რომ აი ჩვენ თემა მითხრათ, აბანახე. კი საძი დაიბანე, მაგრამ აბანახე ხა იმან რა გაიკეთოსო და ჯერ საპონი წაისიო და მერე იმით. ესე იგი ძველი ის წამოიღო ხა. გაიქშებული ვარ, ჭიჭყიანი ვარ, კომბინაც გამიცახოთ ისო. ისეთ კაი. ვიფიქრე ვიდეოს გადავიღებ მაგაზე და ვაჩვენებ მეთქი, მაგრამ მე რა ვიცი, სასიცოცხლოსთან ახალი არ იყოს და მაგით არ გავაკი. თორემ მინდოდა იქ ორ ნახევარი ჩამოვიტანე, მეტი არ ჩამოვიტანია. ორ ლიტრ ნახევარი. და ნევით ახსონ თაცბავშებზე არ მივეცია მე. ვერ ვიმინებ ისეთ სასიცოცხლო მე ვერ ხონდა. სასიცოცხლო რა, რაშია მგონი ძალიან. და ამიტომაც ვერ რა ვიცი, ვერ მივეცი. წავედი ფასები. ახლა მართლა წავედი და გემშვიდობებით, ბედნიერი და მშვიდობიანი ხამე ყველს. მიყვარხართ მე თქვენ მეილებით და ძალიან ძალიან ხარიყა. მოვა. ყველს ვეკითხეთ, რომ ის მომალ, მაგრამ მოვა.